ინფორმები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. Sando, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. Დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Teiko Anjaparidze-san ertad. Საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. Გესალმებით, რადიო იმედის ეთერში იწყება გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. Მე გადაცემის წამყვანი Teiko Anjaparidze ვარ. Gadasema gamoctsebidan gamoctsebamde Teiko Anjaparidze-san ertad. Dges chven saobrobt umaghles ganatlebaze, konkretulat ki ert-ert saintereso initsiativaze da chvenis dghevandeli gadatsemis stumari ikneba ganatlebis kharisxis gamitalebis evropnuli tsentris direktori Kalbatoni Tamar Sanikidze. Mogesalmebit Kalbatono Tamar da didi matloba studiashi mogzanebis. Mogesalmebit, miwesalmebi msmenels. Kalbatono Tamar, თქვენ უკვე ერთხელ ბრძანდებოდი ჩვენი გადაცემის სტუმარი, მაშინ ჩვენ ვისაუბრეთ ძირითად თემებზე, მაგრამ დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ თქვენი პირობა შეასრულეთ და პერიოდულად ჩვენ მსმენელებს და მაყურებლებს მიაწვდით ინფორმაციას განათლების ხარისხის სფეროში მიმდინარე მოვლენების შესახებ. როგორც უკვე ვთქვი, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ უმაღლეს განათლებაზე, ერთ-ერთ საინტერესო ინიციატივაზე, გულისხმობ ექსპერტთა კონკურს. Რომ მოგვიყვეთ, რას გულისხმობს ეს კონკურსი და რა არის მისი მთავარი მიზანი? კეთილი, მართლაც ძალიან საინტერესო თემაა და რამდენჯერაც საჭირო იქნება იმდენჯერ დავბრუნდები თქვენს ეთერში და ვეცდები რომ საზოგადოებას გავუზიარო იმ პოზიტიური ამჯერად ცვლილებების შესახებ, რომელიც მიდის ზოგადად განათლების სისტემაში და ამჯერად ხარისხის ეროვნულ ცენტრში. Ჩვენ ვახსენეთ კონკურსი. თითქოს ეს კონკურსი ესე არაფერს არ გეუბნება, ჩვეულებრივი კონკურსია, მაგრამ ეს არის ძალიან დიდი პროცესის ნაწილი. Ეს არის ახალი განახლებული ხარისხის უზრუნველყოფის მექანიზმების დანერგვის, ასე ვთქვათ, პროცესი. Და უფრო მარტივად რო ვთქვათ, ეს არის პროცესი, შეფასების პროცესი, რომელთაც ჩვენ უნდა უზრუნველყოთ უმაღლესი განათლების ხარისხის ზრდა. Ანუ ის პრობლემა, რომელიც დღეს არსებობს და ის უკმაყოფილება, რომელიც დღეს არსებობს განათლების ხარისხთან დაკავშირებით. Ну, ერთი მიმართულება არის განათლების ხელმისაწვდომობა, მაგრამ ჩვენ საუბრობთ ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომობაზე. Სწორედ აი ამას ემსახურება ეს ინიციატივა, ეს პროცესები, რომელიც დღეს ხარისხის ცენტრში მიდის. Ზედა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ ახალ სტანდარტებზე, რომელიც აბსოლუტურად თავსებადია უკვე ეროვნულ, უბრალოდ ევროპულ სტანდარტებთან, რომლის მიხედვითაც და რომლის მეშვეობითაც ევროპა უზრუნველყოფს მისი უმაღლესი განათლების ხარისხს. Გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ უკვე პროცედურული ნაწილი სტანდარტების შემუშავება, შესაბამისი პროცედურები დავასრულეთ, ამაზე მუშაობა და ეხლა ეს დოკუმენტები კიდევ ერთ, ასე ვთქვათ, შემოვლაზე იმყოფება უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებთან, რომ კიდევ მოვისმინოთ საბოლოოდ მათი, ასე ვთქვათ, კომენტარები და ვნახოთ თუ კიდე რაიმის გათვალისწინება შეგვიძლია. გაიარა ამ საერთაშორისო ექსპერტიზაც, იყვნენ ჩამოსული საერთაშორისო ექსპერტები, რომლებზეც ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ. Ხოლო ამ პროცესების აღსასრულებლად გვჭირდება ძალიან კვალიფიციური, თვისობრივად განსხვავებული და შედეგზე ორიენტირებული შეფასებლები, ანუ ექსპერტები. აი სწორედ ამ კონკურსის გამოცხადებაზე არის საუბარი. Და მე ვფიქრობ, რომ თუ ჩვენ ეს პროცესი კარგად წავიყვანეთ, კარგი ექსპერტთა კორპუსი დავაკომპლექტეთ, ჩავთვალოთ, რომ 90% საქმისა შესრულებულია. იმიტომ რომ კარგია, როდესაც კარგი სტანდარტი, კარგი, როდესაც კარგი პროცედურები გაქვს, გაქვს ხელშემწყობი მექანიზმები, მაგრამ თუ არ გყავს ამისი განმახორციელებელი, ვინც სისრულეში უნდა მოიყვანოს მთელი შენი ამხელა გეგმა, გამორიცხულია საუბარი ნებისმიერ, ასე ვთქვათ, სისულაზე. Kalbatono Tamar, თქვენ ჩვენ წინა გადაცემაში ვისაუბრეთ და თქვენ ახლაც აღნიშნეთ, რომ მიმდინარეობს მუდმივი კონსულტაციები, როგორც საერთაშორისო ექსპერტებთან, ასევე კონსულტაციები უმაღლესი განათლების დაწესებულებების წარმომადგენლებთან და შემუშავდა, ვთქვათ, იცვლება ეს შეფასების სისტემა, ძალიან მნიშვნელოვანია უშუალოდ შეფასების სისტემაზეც რომ ვისაუბროთ, მაგრამ კონკრეტულად როგორ მოხდება ექსპერტთა კორპუსის დაკომპლექტება და ვის შეუძლია ჩაერთოს ამ კონკურსში? Რა თქმა უნდა, ну, პირველ რიგში უნდა ვიცოდეთ, რომ ეს საჯაროდ გამოცხადდება და ყოველას ექნება საშუალება, რომ გაიცნოს ამ ინფორმაციას. ხოლო სიახლეები რა გვაქვს ექსპერტებთან მიმართებით და ახალი ექსპერტთა კორპუსის ფორმირებასთან დაკავშირებით?
Radcum am deșeit sola sa calificatia modxone mi birul rigsi mi smichedit tu rugorisem pase pe lucrurteba. Cine vici trom gaxu shuedi standardi romlis smichedit azat se poleba unde se pastes. Birul atu agatept cine xlai mas rom arvirce tert unicalur. Pironul băs romelit, îmi trebuie netat să se bule băs și amut băs. Arăm că nu ești practic aici. Kid geboda experte grupi, grupi zilete ai cei geboda xome ori adamianiscan, maximum sami adamianiscan, magram. Erti da i gives hamusha oze pasuhis gebeli adamiane biune nanu tituouli ghevdashe pasebashi munatsileobas ki garkouli ase vtkvat gadanatsileba am samshoris iqo samshesasrulebel samushaoshi magram ekhla chven rasats vaketebt ari ro virchevt eksperts tituouli standardis shempaseblat anu specifiu eksperti shiapasebs konkretul standardu ganatskhats ro gaaketebs pironeba adamiani ekspertis konkursstan dakavshirebit is tavidan și arcevs im standard romli shempasebeli tsunda ro iqos anu im konkretuli mimartulebis kargi mtsodne unda iqos rats nishnovs rom tsarmovidginot uko eksperta jgupi ise ikneba dakomplektebuli rom uzrulqopili ikneba parto spektri romelsats davpharavt am ramodenime adamianit magalitad sheizleba movides adamiani visats moundeba ro shiapasos strategiuli ganvitarebastan da misiastan dakavshirebuli standard Da, aram tlianat programat, sculevat, studenturi, momsahura, bebis, carierului centra, bida, se șem neco. Oșeile baruc argi specialisti, o să-i mândzir pe suiene, ci am mulțumus, rogor, gegma, strugurie, strategie, ulgan, uitare, bis, gegma, dați se pula, bis, ramdena, dar este misia, stank, aușir și ramdena, dar este realisturi, ramdena, dar cine dați se pula, bis, misi, pina, sebi, rasat, gegma, strus, surule și moi, oanus. Dar ați holozem, nici nu lovă, ni arăsode, stați se pula, bis, și pase, bis, și arco, ceartule, tam sac mebel. Deci, în vicitrum, da, sakme pliscareșe, gantle bi sistema vermușaops. Într-o dată, sakme biliare, sistemul i-a ruelit, am cu ete visaces producte, da, se bule bismir gamoșobuli, asem cu at argi, unare butahčurul studenti, cirteba. Am tom sirce și șemu auțuvo, da, sakme biliare, da, ele zem mișnelovani, zustat imisat, usrogan va horsilot, iset și pase bis procesi romusat cu obneba, da, cu carna hopsi ghive Europa, ezgulis hop studenti, șartuloba și pase bis procesi. Irvelat, irvelat, cuen sa se odcuat opași, gamoșindeba și pase pase bolte. Șori studenți, romelic ASV concursul წესით მიიღება და მას გააჩნია თავისი საკვალიფიკაციო მოთხოვნების და კიდევ სხვა დამატებითი მოთხოვნებიც, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს იმისთვის, რომ გახდეს ერთ-ერთი შემფასებელი. Რა თქმა უნდა, ეს ადამიანები სტუდენტის და დამსაქმებლის ჩათვლით იქნება გადამზადებული იმისათვის, რომ ეს შეფასება განახორციელოს და გადამზადებისათვის მუშაობთ მსოფლიო ბანკთან და აპრილში ჩამოგდის ძალიან როგორ გითხრათ, კვალიფიციური წარით ქმის, უკვე იმდენად მაღალი რანგის ექსპერტი ჩამოგხოს, ვინც უნდა გადამზადების მოდულები მოამზადოს, მოამზადოს სახელმძღვანელო შეფასებისათვის და რომელმაც უნდა გადაამზადოს ექსპერტები იმისათვის, რომ მათ კვალიფიციურად და სრულფასოვნად შეფასონ დაწესებული. Შესახები ეტაპი რამდენი ხანი გაგრძელდება, ანუ პირველი ეტაპი ეს არის რეგისტრაცია, რა იქნება შემდეგ და თქვენ თქვით, რომ პრინციპში შეზღუდული არ არის და ალბათ ნებისმიერ მსურველ ვისაც აქვს შეხება და ვისთვისაც საინტერესოა და ვისთვისაც სულ ერთი არ არის განათლების სისტემაში მიმდინარე მოვლენები, მას ექნება შესაძლებლობა, რომ ამ პროცესში ჩაერთოს. მაგრამ მაინც ალბათ არსებობს კონკრეტული კრიტერიუმები. რა თქმა უნდა, კრიტერიუმები არსებობს და კრიტერიუმები გაწერილია და მოთხოვნები დადგენილია იმ სტანდარტებთან მიმართებაში, რომლის შეფასების სურვილიც ექნება ამ თუ იმ პიროვნებას. ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ აღნიშნეთ, რომ უნდა კონდეს სურვილი და უნდა იყოს მოტივი რეპული. Ეს ძალიან მნიშვნელოვანია მართლაც, მაგრამ გარდა ამისა, იქ არის კონკრეტული საკვალიფიკაციო მოთხოვნები, რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ესა თუ ეს ექსპერტი. Თვითონ კონკურსის პროცესი იქნება გახსნილი და გახსნილობაში გულისხმობ როგორც ჩართულობის კუთხით და შერჩევის კუთხით გახსნილი, ასევე ეს არ იქნება ერთჯერადი აქტი. Ჩვენ კონკურს გამოვაცხადებთ, ასე ვთქვათ, გრძელვადიანს, რაც ნიშნავს, რომ გამცხადებლებს და აპლიკანტებს ექნებათ საშუალება, რომ პერიოდულად გააკეთონ განაცხადები.
ეს არ იყოს ერთჯერადი აქტი, ხოლო ჩვენ პერიოდულად იმის მიხედვით თუ რა ნაკადით შემოგვივა, მათი შეფასება მოვახდინოთ და მათი გადარჩევა მოვახდინოთ. ამიტომ ჩვენ ფიქრობთ, რომ ალბათ მთელი გაზაფხული ღია იქნება კონკურსის ფანჯარა და შეძლებენ მიიღონ მონაწილეობა. როგორც საქართველოში მყოფმა, ასევე საერთაშორისო დონეზე საზღვარგარეთ მყოფმა, ასე ვთქვათ, ექსპერტებმა. არ არის აუცილებელი, საქართველოს მოქალაქე იყოს. არ არის აუცილებელი, ნამდვილად არ არის აუცილებელი, მაგის გარდა პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ უკვე არსებობს ექსპერტთა კორპუსი, რომელიც მთლიანად დაკომპლექტებულია საერთაშორისო ექსპერტების მიერ. ანუ ეს არიან უკვე ის ადამიანები, საერთაშორისო ექსპერტები, რომლებიც ჩვენ ნელ-ნელა აკრედიტაციის ავტორიზაციის სივრცეში უნდა შემოვიყვანოთ. და ეს ახალი სტანდარტები და მით უმეტეს თავიდან შეფასებები, შესაძლოა წინასწარი შეფასებებიც, გულისხმობს სწორედ ამ საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობას. ქალბატონ თამარ, კიდევ ერთი კითხვა. ჩვენ ვისაუბრეთ, რომ პრინციპში ის შეუძლია ნებისმიერ მსურველს ჩართვა ამ პროცესში, და არსებობს კონკრეტული ჩარჩო, არსებობს კონკრეტული სტანდარტი, რომლის მიხედვითაც მოხდება ექსპერტთა კორპუსის დაკომპლექტება. მაგრამ თუ შეუძლია რომ ჩაერთოს სტუდენტს, ასევე შეუძლია ჩაერთოს გამოცდილ ექსპერტს, რამდენად თანაბარ პირობებში იქნებიან ისინი და რამდენად შეძლებს, ვთქვათ, სხვადასხვა გამოცდილების ადამიანი აი ამ სტანდარტის დაკმაყოფილებას? რა თქმა უნდა, სწორედაც აი ეს კომპილაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის უკვე ცენტრის პასუხისგებლობა, უზრუნველყოს ისეთი ექსპერტთა ჯგუფის შედგენა შესაფასებლად, რომელიც ფარავს ყველა იმ ასპექტს, რომელიც საჭიროა შეფასების განსახორციელებლად. სწორედ იმიტომ, რომ სხვადასხვა კვალიფიკაციის, სხვადასხვა რანგის ადამიანები შეკრებოს ერთად, რომელსაც ერთობლიობაში შეეძლება შეფასების განხორციელება, არის უბრალოდ ის გამოწვევა, რომელსაც უნდა უპასუხოთ. სტუდენტს ექნება თავისი კონკრეტული შეფასების, ასე ვთქვათ, ობიექტი. ადამიანს მაგალითად, რომელმასაც უნდა პროგრამის შეფასება, იმის საკვალიფიკაციო მოთხოვნები განსხვავებულია. მაგალითად, იმისი სამუშაო, ასე ვთქვათ, განრიგიც სხვანაირია. და რაც მთავარია, ამ ჯგუფს ეყოლება თითოეულ ჯგუფს თავისი ხელმძღვანელი, რომელიც იქნება ვალდებული, რომ მათ მუშაობას გაუწიოს კოორდინირება ისე, რომ დასკვნა, რომელსაც უკვე წარმოადგენს შეფასებულთა ჯგუფი, იყოს მართლაც ყოვლის მომცველი და ისეთი, რომელიც საჭიროა გადაწყვეტილების მისაღებად. დღეს გვაქვს საკაც პრობლემები და გვაქვს კითხვის ნიშნები, ზოგადად რომელიც შეეხება დასკვნის ხარისხს, რამდენად იკითხება იქიდან ინფორმაცია, რამდენად კარგად არის არგუმენტირებული ის ხარვეზები, რომელსაც ექსპერტი მიუთითებს. ანუ ბევრი სამეცადინო გვექნება, თუმცა ჩამოყალიბებული გვაქვს უკვე, როგორ უნდა ამეცადინოთ ეს ადამიანები, ვინ შემდეგ უნდა ჩაერთონ ამ შეფასების პროცესში. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ თვითონ მათ ფუნქციებში, რომელიც აქამდე ქონდათ, იქაც შესულია სიახლეები. მაგალითად, არ არსებობდა დასკვნის პროექტის მცნება. რატო არის დასკვნის პროექტი მაგალითად მნიშვნელოვანი? შეფასებელს გაუჩნდა ვალდებულება, რომ დასკვნის პროექტის ფარგლებში ძირითად მიგნებებზე დაწესებულება ჩააყენოს წინასწარ საქმის კურსში. ეს კეთდება იმისათვის, რომ დაწესებულებამ შეძლოს არგუმენტირებული დასაბუთებული პასუხების, ანუ შესაძლებლის მომზადება დასკვნაზე, რაც ნიშნავს, რომ ეს უკვე პაკეტად ერთად მივა საბჭოზე, ვინც გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. დღეს ცოტა ქაოტურია ეს, ცოტა კი არა, კარგად ქაოტურია, რადგანაც დასკვნის პროექტი, არგუმენტირებული დასაბუთებები, ეს კომპონენტები რომ არ არსებობს, ძირითადი განხილვა მერე დაწესებულების მხრიდან რაიმე პრეტენზია წამოაყენოს, ხდება უშუალოდ საბჭოს ხდომის დროს, რაც არ იძლევა არანაირ საშუალებას, რომ ის დაადასტუროს დოკუმენტით, მოიტანოს დამატებითი ინფორმაცია, მოხდეს მსჯელობა ამაზე და ასე შემდეგ. ანუ ყველა ის დეტალი და ნიუანსი გავითვალისწინეთ, რაც ხელს უშლიდა რეალურად კარგი შეფასების პროცესის განხორციელებას. ქალბატონ თამარ, ჩვენი დრო სამწუხაროდ იწურება და ბოლო კითხვა, თავად უმაღლესი სასწავლებლები როგორ უყურებენ და როგორ აფასებენ ამ პროცესს და ძალიან მოკლედ რა იქნება შემდეგ? ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგია, რომ ეს შეკითხვა დასვით, იმიტომ რომ თუ არ იქნებიან ისინი თავიდან ბოლომდე ინფორმირებულები და თუ არ გახდებიან ისინი აი ამ პროცესების ნაწილი, ისე შედეგს ვერ მოვიტანთ, იმიტომ რომ ჩვენ არ გვჭირდება რეზისტენცია.
ჩვენ გვჭირდება თანამშრომლობა, იმიტომ რომ თვითონ ეს შეფასება არის შედეგზე ორიენტირებული და განვითარებაზე ორიენტირებული შეფასება, რომელიც ხელშემწყობ მექანიზმად უნდა ჩამოყალიბდეს უმაღლესი სასწავლებლებისათვის. იმიტომ რომ როგორც იქნება გარე შეფასების მექანიზმები, ისეთივე შიდა მექანიზმები უნდა დანერგოს ხარისხის უზრუნველყოფის დაწესებულებამ და განავითაროს. ამიტომ ამ პროცესებში თავიდან ბოლომდე შემოვიყვანეთ დაწესებულებას. და რა იქნება შემდეგი ნაბიჯი? შემდეგი ნაბიჯი არის ექსპერტთა კორპუსის დაკომპლექტებას, რომ დავამთავრებთ, იწყება მათი ტრენინგები, ხოლო ზაფხულში ჩვენ გავაკეთებთ საპილოტო შეფასებებს. აი ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, საიდანაც ჩვენ დავინახავთ ყველა იმ ხარვეს და ყველა იმ საჭიროებას, რომელსაც შემდეგ უკვე შეფასების პროცესში უნდა მივაქციოთ ყურადღება. და ამ პილოტირების რეჟიმში ჩამოგყავს ისევ და ისევ უცხოელი პარტნიორები, ექსპერტები, რომლებიც თავის გამოცდილებას გაუზიარებენ ჩვენ ექსპერტებს და რეალურად ერთად იმუშავებენ იმისათვის, რომ ამ ახალი სტანდარტების სრულყოფილად დანერგვა მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა ამ მომწვრავი ინფორმაციის მოწოდებისათვის. შევახსენებ ჩვენ მსმენელებს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო განათლების ხარისხის განვითარების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი თამარ სანიკიძე. Реформები და საერთაშორისო საგანმანათლებლო კვლევები. Sando, ობიექტური და აქტუალური ინფორმაცია. დრო გამოცდებიდან გამოცდებამდე ჩვენთან ერთად გადის. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე. თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად. საინფორმაციო მხარდამჭერი, შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრი. ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ეთერშია გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე და ჩვენი მეორე ნაწილის სტუმარი არის სასწავლო უნივერსიტეტ გეომედის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ბატონი პაატა ჩიქოვანი. დიდი მადლობა ბატონო პაატა გადაცემაში მოგზანებისათვის. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ბატონ პაატა, გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით უმაღლესი განათლების შესახებ, კონკრეტულად კი საუბრობდით ხარისხზე. აი თქვენი აზრით, იმისთვის რომ სტუდენტმა მიიღოს ხარისხიანი უმაღლესი განათლება, რა უნდა შესთავაზოს მას უმაღლესმა დაწესებულებამ? მადლობთ მოწვევისათვის, მოგესალმებით. ვესალმები ჩვენ რადიო მსმენელს. ყველაზე მთავარი და ყველაზე აქტუალური საკითხი: გვაკუთხედი სახელმწიფო შენებლობის განათლება. ისიც აი ჩემ უნივერსიტეტიდან გამოვალ რა, უფრო მარტივი შედა. როგორ კონკრეტული უმაღლესი სასწავლებლის წარმომადგენელი, როგორ წარმოგიდგენია? რას ვაძლევთ ჩვენ, ხო? აი, რას პირდებით ჩვენთან აბიტურიენტებს და ვინ უნდა გამოვიდეს, როგორ უნდა მოამზადოთ? ეს არის სასწავლების ხარისხი, როგორ გავზადოთ? კონკრეტულად თქვენი ხედვა. ჩვენი ხედვა და ჩვენ ამას ვასრულებთ კიდევაც და ამიტომ ვეპატრიჟებით ჩვენთან გეომედში სტუდენტებს. ეს ჩვენმა რექტორმა ქალბატონმა არაფრის ხალამ ძალა კარგად ჩამოაყალიბა და აი დღემდე მივდივართ მთავარი. არის ბავშვი მივცეთ სრულფასოვანი განათლება. როგორ? საინტერესოა, ხო? აი ეს ეკითხვა ფაქტულად, ხო? პირველი, ეს არის რასაკვირველია, რას ვასწავლით და როგორ ვასწავლით. მეორე არის მატერიალურ-ტექნიკური ბაზა. აი ის დამხმარე კომპონენტები, რომელიც აუცილებელია, ხო? აი ბავშვისთვის, სტუდენტისთვის, აბიტურიენტის სპეციალისტისთვის, რომ მან მიიღოს საყოველთაო კვალიფიციური განათლება, რომელიც არა მარტო ჩვენთან, არამედ როგორც ევროპული სტანდარტებით ჯერ კიდევ 2005 წლიდან ჩვენ განათლების სისტემა გადავიდა და მივიღეთ ეს სისტემა. ხო, აი ჩვენ სტუდენტისთვის ყველგან იყოს სოფლიოს ნებისმიერი ღია და გააგრძელოს ჩვეულებრივად სწავლა და მუშაობა. ეს არის მთავარი დასაქმების მომენტია. მთავარი როგორ კვალიფიკაციის გავზით, როგორ ვცდით. სასწავლო პროგრამები და ხარისხის მარტივი ძიმი ჩვენ აკრძალული უნივერსიტეტიდან რავალძის აღწერის გავლენი გვაქვს და რა გვაქვს, ისიც საინტერესო რომ აი მაგალითად მე ექიმი უნდა გამოვიდეს, ხო? ან ფინანსისტი გვაქვს, წმინდა პროგრამები გვაქვს, ფინანსების და ჯანდაცვის მენეჯმენტის პროგრამები გვაქვს, ნუ ნებისმიერი სპეციალისტი. სწავლების დონე და ხარისხი აუცილებლად უნდა ჩართულ თვითონ ხო სწავლების ჩართული უნდა იყოს ბავშვის. ბავშვის ეს უნდა იყოს ძალიან საინტერესო. აი მარტივ მაგალითს გეტყვით, ისიც აი ფიზიკა, ზოგადად ქიმია, ბიოლოგია, ხო? ეს არა რაღაც ფორმულები. და ეს არის მშრალი ჩამონათვალი ზოგადად სხეულის აგებულების. აი ფიზიკა არ არის
ფიზიკალი დიდი ფილოსოფია და თუ ჩვენ სტუდენტს ვასწავლით რომ ეს ყველა ფიზიკური პროცესი არა მშრალი ფორმულები და კანონები ფიზიკის არა ესენი როგორ მოქმედებს თვითონ ადამიანზე ადამიანის შინით რა პროცესები მიდის ეს მარტო ექიმისთვის კი არა ყველასთვის საინტერესოა შესაბამისად სწავლების მეთოდოლოგია დაფუძნებულია აი საგნის ფილოსოფიის გადმოცემებზე რომ ბავშვისთვის საინტერესო იყოს და დაკავშირებით ანუ ბატონო თქვენ ფიქრობთ რომ შინაარსთან ერთად რომელიც განსაზღვრელია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის რა თქმა უნდა იმისათვის რომ სტუდენტმა მიიღოს ხარისხიანი განათლება მნიშვნელოვანია ფორმაც გარდა ამისა აქ მინდა გკითხოთ რომ ხშირია ისმის სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების მხრიდან შეთავაზებები ძალიან საინტერესო ინიციატივები ძალიან მომხიბვლელია ეს ყველაფერი სტუდენტი რო ვიყო აბიტურიენტი რო ვიყო გამიჭირდებოდა ალბათ ჩემი არჩევანის გაკეთება ეს რამდენად არის საქმის დონეზე თუ აღმოჩნდება სტუდენტი იმ რეალობაში რა რეალობასაც ელოდ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ხშირია შეიძლება არც ისე ხშირი როდესაც ვაწყდებით იმედ გაცრუებას რომ მას მოლოდინი ჰქონდა რომ ის სხვა ტიპის განათლებას მიიღებდა თქვენ ახსენეთ ასევე დასაქმება და თუ არსებობს სტატისტიკა აი თქვენი კურსდამთავრებულები რამდენად არიან დასაქმებულები და ჩვენ გვაქვს ამის სტატისტიკა და აი წლების განმავლობაში ყურადღებას ვახცევთ რომ ეს გადამ ჩვენ თვითონ ჩვენი კლინიკა გვაქვს სადაც ჩვენი საუკეთესოება ჩვენ თვითონ ვასახმებთ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი საკუთარი კლინიკა გვაქვს და გარდა დაახლოებით ალბათ 70%-ამდე რომელსაც ჩვენ თვალი მივადევნით და აი რომ ამთავრებენ და იწყებენ მუშაობას ეს არ არის არ ძალიან მაღალი არ ძალიან დაბალი არის რა შეიძლება მოლოდინებს აი შეთავაზებებსა და რეალობას შორის რამდენად არის ხოლმე დაახლოება ზოგადად რო ვისაუბროთ რა თქმა უნდა უმაღლესი განათლების კონტექსტში თვითონ ჩვენ აი ამიტომ რომ ბავშვის სიმად გაცრუება და ჩვენ ყოველ დაპირება არ გამოგვივიდეს ამისთვის ძალიან კარგი მექანიზმი გვაქვს ჩვენ გვაქვს ღია თავისუფალი ჩვენ საიძე შობასაც შეუძლია შემოვიდეს და შემოვიდეს კიდევაც ჩვენის კომუნიკაციის ფორმები ძალიან ღია გვაქვს და თავისუფლად ამიტომ ჩვენთან ერთად შობელის თვალს ადევნებს რომ აი ბავშვი როგორ არის სწავლაში ჩართული აგრეთვე არის კიდევ ერთი თვითმმართველობა რომელიც ფაქტურად უქმნის გარემოს ოჯახურ გარემოს რომ თავიდანვე სკოლიდან მოსული ბავშვი უცხო გარემოში არ მოხვდეს და მისთვის იყოს აი ყველაფერი საინტერესო და იყოს ცხოვრებისეული აი ოჯახური პრინციპით სიტყვით მისი ინტერესების არამატო გარკვეული საგნებით არამედ სპორტში ხელოვნებაში ამას ყველაფრის რეგულირება და ამის ყველაფრის მართვა ხდება ჩვენი ინსტიტუტის მიერ რამდენი მიმართულებებზე გაქვთ მიღება გამოცხადება ჩვენ გვაქვს 4 მიმართულებაზე მიღება 2 4-დან აქედან აი მენეჯმენტის და ის კიდე კვალიფიკაციას ვაძლევთ თალკე ფინანსების სპეციალისტის და თალკე კიდე მენეჯმენტის სპეციალისტის 4-ია მთავარი ძირითადი მაგრამ ამ 4-დან აი მენეჯმენტი მაინც 2-ად იყოფა და 2 კვალიფიციურ სპეციალისტის დიპლომს ვაძლევთ ну вам ჩვენი გასაკვირა რეზიდენტურაც და გვაქვს ჩვენი მაგისტრატურების ყველა ამ ფაკულტეტებს და ის არის თან მნიშვნელოვანია რომ ცითაი იმდენად კარგად რომ მაგისტრატურების ის ჩვენთან შეებიან და ჩვენთან აბარებენ იმდენად მოსწონდა იმდენად ეს ოჯახური პრინციპი და სისტემა ეს არის აი ცით როგორ გაცვლილი და დამუშავებული რომ ის გარემო რომელიც ჩვენ ჩვენ შეგვიძლია პირველმა შემოვიღეთ, ერთ-ერთმა პირველმა შემოვიღეთ, არ მინდა ზუსტად რო ვიყო, ერთ-ერთმა პირველმა შემოვიღეთ ჩვენ საგამოცდო ცენტრი. საგამოცდო ცენტრი აბსოლუტურად გამორიცხავს ყოველგვარ ნათესაობას, მეგობრობას, კორუფციაზე არ ამბობს, ლაპარაკი ხო აბსურდია რა. აი ყველაფერს ეს გამორიცხავს. მე ვატარებ ლექტორი, ვაძლევ ინფორმაციას, ვაფასებ მას მისი დასწრებით, მისი აქტივობით, თან კლასიფიკატორის მიხედვით და შემდეგ უკვე შემდეგ ბავშვი მიდის თვითონ ჩდება კომპიუტერთან საგამოცდო ცენტრში და აბარებს გამოცდებს და იღებს თავის შეფასებას. იქ ვერავინდა ვერაფერი ვერება. ეს ჩვენ ერთ-ერთმა პირველმა შემოვიდეთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ეს აი სწორებით სწავლობთ
სწავლების ხარისხის გაზრდის პასუხისმგებლობის ზნობა და ყველაფერი უფრო მეტია. ვიდრე დავუშვათ ეს ძიძხოთი ქართველები საქართველოსში ჯერ კიდე მაინც ის მომენტია რომ ის იმის ნათესავი ეს აი ეს აბსოლუტურად ხელმოწერა მაგრამ ფიცხალავ ეს გამორიცხა ჩვენთან. კაპიტანო პატა ჩვენი დროს და სამწუხაროდ იწურება გადაცემიდა თქვენ როგორ ფიქრობთ რამდენად მნიშვნელოვანი არის გაცვლითი პროგრამების არსებობა თუ თუ არის ასეთი შეთავაზებები. შეთავაზები ჩვენ გვაქვს ხელშეკრულებები დადებული და ჩვენ გასვლითი პროგრამებისთან ერთად თვითონ ჩვენთან სწავლობ ძალიან ბევრი უცხოელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. Da, zanec m-am pus lebe de tot, și nici ai răgăsit, m-am lăsat către internațional, ai răgăsit, mi se simt situația și ciamaru, zanec indolii ca să le bichtebi, tu ca te se. Da, ich am le bispo teșim din dau, si bat cu aru. Când greu, zanec cargi, ha, m-am taurit, da, mi-am mas, ai răgăsit, răgăsit, chatul mi-a deșin, iar mi-a simulațiuri centri. Ei, როგორც ესა გამოსტოხობა, რომ ისე ლაბორატორიები გვაქვს, ფანტასტიკური ლაბორატორიები გვაქვს, რაც ექსპერიმენტებს ატარებენ თვითონ სტუდენტები და ეს სიმულაციური ცენტრი არის აი აუცილებელი, რასაც ფაქტიურად პრაქტიკას გადის და ამთავრებს სტუდენტი იქ. გასაკვირია, ჩვენ ხელშეკრულები გვაქვს დადებული და თანამშრომლობთ სამედიცინო უნივერსიტეტებში, ბოლში კლინიკებთან თანამშრომლობთ, იქაც გადიან, მაგრამ აი ჩვენ თვითონ უნდა მობრძანდეთ, უნდა ნახოთ. აი ამ ყველაფერს თავაზობთ ჩვენ სტუდენტებს, აბიტურიენტებს და მეორე სტუდენტები, გასაკვირია, აი ტყუილის და იმის ყველაფერი ეს ჩვენ გვიდებს, ჩვენ საიძე, თუ შეგვიძლია ჩვენ მოგვდგენ ყველების მიერ, სხვა მსმენელს ასეული, შემოვძანდით ჩვენ გეომედი საიძე და იქ უფრო კონკრეტულად ნახავთ, აი ლაბორატორიას ასაცხებები ზუსტად ვერ გაჩვენებთ, ხო? იმ ლაბორატორიებს, იმ ბიბლიოთეკას, იმ ცენტს, ჩვენ ცენტს, საგამოსტო ცენტს და ყველაფერს იმას, რასაც აი ამდენი წლის განმავლობაში 98 წლიდან აი თელიეს კოლექტივით, თელიეს კოლექტივი, აი ჩართულია ხალბატონი მაგნეს ხელმძღვანელობით, აი ჩართულია ამ პროცესში, რომ მაღალი სტანდარტებით მიიცეთ კვალიფიციური განათლება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო პაატა, შევახსენებ ჩვენს მსმენელებს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო სასწავლო უნივერსიტეტ გეომედი საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ბატონი პაატა ჩიქოვანი. ჩვენი გადაცემა დღეს დასრულებულია, მე გემშვიდობებით მომავალ სამშაბათამდე და იმედიან კვირას გისურვებთ. გადაცემა გამოცდებიდან გამოცდებამდე თეიკო ანჯაფარიძესთან ერთად.